მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი ვიდეო იქნება რუბიკის შესახებ. სანამთხრობას დავიწყებ და გთხოვთ კომენტარებში დამწეროთ დოტას რომელი პერსონაჟის ისტორიის მოსმენას ისურვებდით მომდევნო ვიდეოებში. ასევე არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ზარის ღილაკის ჩართვა, ასე არ გამოტოვებთ ახალ ეპიზოდებს. კარგი იქნება კომენტარებში იმასაც თუ დამწერთ 500 გამომწერზე რომელი გმირის არკანის გათამაშებას ისურვებდით. ახლა კი დავიწყოთ. მაგია. ის სამყაროსავით ყოველთვის არსებობდა. ხოლო აგანიმი ერთ-ერთ უძლიერეს ჯადოქრად აღიარეს, რომელიც განთქმული იყო თავისი ძლიერებით და რომელმაც შექმნა ჩვენთვის კარგად ნაცნობი კვერთხი, რომელსაც ჰქვია აგანიმ სკეპტერი. მოგვიანებით აგანიმს ვაჟი შეეძინა და მას რუბიკი დაარქვა. ბიჭმა მამისაგან მემკვიდრეობით მიიღო მიდრეკილება მაგიისაკენ, თუმცა არც ისე ძლიერი იყო როგორც მამა, მაგრამ წილად ხვდა პატივი დიდი აგანიმის ძეობისა. ბიჭის შრომის მოყვარეობამ, ნიჭმა და მაგიის შეგრძნებამ ამავდროულად მამის მითითებებმაც ვაჟი შესანიშნავ ჯადოქრად აქცია, მაგრამ სრული ოსტატობისათვის მამამ ჩვენი რუბენა გაგზავნა მაგიის აკადემიაში, სადაც მისთვის უნდა ესწავლებინათ და მისგან პირველი კლასის ჯადოქარი ჩამოეყალიბებინათ. ცოტას თუ შეეძლო იქსწავლა. სწავლის მსუყე საფასურის გარდა თითოეულ აპლიკანტს უნდა ჩაებარებინა მისაღები გამოცდა, სადაც საჭირო იყო ადგილდან უზარმაზარი ქვის გადატანა მაგიის დახმარებით. ბავშვობიდან აგანიმმა შვილს უჩვენა და შეასწავლა უმარტივესი მაგია, რომელსაც ლევიტაცია ჰქვია, რომელიც ბიჭმა მაშინვე დაიმახსოვრა და დროთა განმავლობაში დახვეწა კიდეც. საბოლოოდ რუბიკმა უკვე ლევიტაციაზე დაფუძნებული საკუთარი ჯადოქრობა შექმნა და მას ტელეკინეზი უწოდა. გამოცდაზე ძალიან ღელავდა, მაგრამ როგორც კი დავალების შესრულება დაიწყო, მღელვარება მაშინვე გაქრა. ყველას გასაოცრად მან ფაქტობრივად უზარმაზარი ლოდი განზე ბუმბულივით მოისროლა. ის აკადემიაში მიიღეს და ველკამ პარტის შემდეგ ვარჯიშიც დაიწყო. აკადემიამ ბევრი რამ მისცა ახალგაზრდა რუბიკს. ვერ ვიტყვით, რომ წარჩინებული სტუდენტი იყო, ყოველთვის აგვიანებდა და ეტლიკინებოდა მასწავლებლებს, ცელქობდა, მაგრამ თავისი ნიჭის წყალობით ყოველთვის მარტივად გადიოდა ფონს. მეორე კურსზე მისმა თავხედურმა საქციელმა ერთ-ერთი სტუდენტი ისე გააბრაზა, რომ აკადემიის გარეთ დუელში ერთმანეთს შეეჯახნენ, საიდანაც გამარჯვებული რუბიკი გამოვიდა. მან უბრალოდ ჰაერში აიყვანა მოწინააღმდეგე, შემდეგ კი საშინელი ძალით დააგდო მიწაზე. ამის გამო კინაღამ აკადემიიდან გააძევეს, მაგრამ მამა ჩაერია და ყველაფერი მოგვარდა. უფროს ასაკში რუბიკი უკვე დაეუფლა როგორც შეტევით, ისე თავდაცვით შელოცვებსაც, რამაც მას ერთდროულად რამდენიმე მოწინააღმდეგესთან დუელში ჩართვის საშუალება მისცა. საკუთარი უნიკალური შელოცვები ბევრი და ძლიერი არ გააჩნდა, მაგრამ მისი მთავარი ძალა ის იყო, რომ შეეძლო მტრების შელოცვების კოპირება და მოწინააღმდეგის ძალის მოწინააღმდეგისვე წინააღმდეგ გამოყენება. კაკაში ჰატაკე? არა, რუბენა. აკადემიის დამთავრების შემდეგ მამამ რუბიკს აჩუკა თავისი კვერთხის ასლი, რომელიც გაჟღენთილია მაგიური ძალებით. როგორც კი რუბიკმა ჯოხი აიღო, უმალვე იგრძნო როგორ მოედინებოდა მის ძარღვებში სისხლზე მეტი მაგია. როგორც კი აკადემია დაამთავრა და მაგის სტატუსი მიიღო, რუბიკი სამოგზაუროდ წავიდა, ახალ თავგადასავლებს ეძებდა. აკადემიის კედლები მას საფრთხისგან ვეღარ იცავდა და ამას მალევე მიხვდა. რუბიკს წარმოდგენა არ ჰქონდა, რომ ვინმეს მისი სიკვდილიც კი შეიძლება სდომებოდა, ამიტომ მომზადებელი დახვდა პირველ მკვლელობის მცდელობას. მკვლელმა სწორად გათვალა ყველაფერი. ის დაელოდა ღამის დადგომას და რუბიკის ღრმად ჩაძინებას, შემდეგ კი საძინებელში შეიპარა მის მოსაკლავად. ბნელი ღამე დაემთხვა, უმთვარო. მკვლელი რუბიკისაკენ გაემართა, დანაამოიღო და ის იყო ჯადოქრის მძინარე სხეულში ჩასობას აპირებდა, როცა უცებ განზე მდგომმა კვერთხმა გამოუშვა ჯადოსნური ენერგიის დიდ ძალი ნაკადი, რომელმაც მკვლელი ადგილზე გამოწვა. მაშინ რუბიკი მიხვდა, რომ მამა მას მხოლოდ ჯოხი კი არ მისცა, არამედ კურთხეული კვერთხი შვილის სხვადასხვა პრობლემებისაგან დასაცავად. მას შემდეგ ის უფრო ფრთხილი გახდა, მაგრამ მაინც ისეთივე მხიარული და იდუმალი დარჩა როგორც მანამდე. წლები გადიოდა და ახალი მკვლელები განაგრძობდნენ მისი ცხოვრების ხელყოფის მცდელობებს. მას უკვე სათვალავი აერია და დაიღალა იმის გარკვევით, თუ როგორ მოეკლა მომდევნო დაქირავებული მკვლელი. სამყარო მისთვის ძალიან მოსაწყენი გახდა და ის სულ უფრო ძლიერ მოწინააღმდეგეს ეძებდა.
ეს აუცილებლად უნდა ყოფილიყო ჯადოქარი, სახელად კარლი, ჩვენთვის ცნობილი ინვოკერი. ერთხელის ბრძოლის ველზე მიცვალებულთა მეფის წინააღმდეგაც აღმოჩნდა, ჯერ კიდევ ანდაინგის აჯანყების დღეებში. ინვოკერის მრავალწლიანი ძიების შემდეგ რუბიკი საბოლოოდ გადაეყარა მას და ბრძოლაშიც გამოიწვია, მაგრამ ინვოკერმა უბრალოდ დააიგნორა ახალგაზრდა ჯადოქარი და მის თვალწინ გაუჩინარდა. შემდეგ რუბიკი დაუპირისპირდა ფარული საბჭოს ერთ-ერთ მოჩვენებით ჯადოქარს. აღმაშფოთებელი იყო, როდესაც ასეთი მასხარა თავად ფარული საბჭოს წევრის დუელში გაწევას ბედავდა. ამან გამოიწვია ჯადოქრების მთელი კავშირის აჯანყება რუბიკის წინააღმდეგ. დუელზე შეთანხმების შემდეგ ფარული საბჭოს 11-ვე ჯადოქარი მივიდა შეხვედრის ადგილზე. რუბიკს იმედი ჰქონდა, რომ მტერი ძალიან ძლიერი იქნებოდა და ძალიან კონცენტრირებული იყო, მაგრამ რამდენიმე წუთის შემდეგ მიხვდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ მოწინააღმდეგე ფარული საბჭოს ჯადოქარი იყო, მისგან ძალიან შორს იყო. რუბიკმა ადვილად აირიტა ჯადოქრის ყველა შელოცვა, ჰაერში აიყვანა და უბრალოდ ტალახში ჩააგდო. დანარჩენ 10 ჯადოქარს არ შეეძლოთ ამხელა შეურაცხყოფის ყურება და ბრძოლაში შეცვივდნენ. მთელი საბჭოს დამარცხების შემდეგ რუბიკმა მოითხოვა ფარული საბჭოს წევრობა და საბოლოოდ მიიღო დიდი ჯადოქრის წოდება, გრანდ მაგოსის. ამ მოვლენების შემდეგ რუბიკი აგრძელებს მოგზაურობას მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში და ეძებს ინვოკერს. ჭორების მიხედვით, დიდებულ ბრძოლაშიც მხოლოდ იმიტომ წავიდა, რომ იქ ინვოკერი ეგულებოდა. რაც შეეხება სხვა გმირების ურთიერთობას რუბიკთან, აი მირაშკას მაგალითად სჯერა, რომ რუბიკს აქვს აგანიმის საიდუმლო საადღაც დალუქული და დამალული. მიპოსნა აზრევზე დაყრდნობით კი რუბიკს მრავალი ძვირფასი ქვა აქვს, სწორედ მიპოს სანატრელი ქვები. ანინაზე შეხვედრისას ის ხშირად ევაჭრება რუბიკს სხვადასხვა ქვების თაობაზე. პუჯი არის რუბიკის მთავარი კონკურენტი. ისინი ერთმანეთს დიდი ხნის წინ ეჯიბრებოდნენ. მიუხედავად ამისა, პუჯი რუბიკს კარგ ბიჭად თვლის, თუმცა ცოტა უცნაური იმედი მიაჩნია. თუ ამ ვიდეოს უყურებ, მოიწონე, გამოიწერე არხი და გააქტიურე ზარისხი ლაკი.